ექნება თუ არა 26 მაისს საკუთარი სიმბოლო ლიტერატორ და პუბლიცისტ ლაშა ბაქრაძეს აქვს ინიციატივა რომ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს მოქალაქეებმა სპეციალური სამაგრი ატარონ. საუბარია ძველი ქართული დროშის ფერებში გადაწყვეტილ ყვავილის ფორმის სიმბოლოზე, რომელიც იდეის ავტორმა საზოგადოებას ლიტერატურის მუზეუმში პირადად გააცნო. მოამბე დღეს დაინტერესდა უერთდებიან თუ არა ცნობილი პუბლიცისტის სურვილს მოქალაქეები. შევა ქაღალდისგან გააკეთოს კაცმა, თუ და პლასმასისგან გააკეთოს. ყვავილის ფორმის სიმბოლო დამოუკიდებლობის დროინდელი საქართველოს დროშის ფერებით ლაშა ბაქრაძის იდეაა. მას სურს, რომ საქართველოში დამკვიდრდეს მსგავსი კოკარდების ტარების ტრადიცია ყოველ 26 მაისს. ველოდები ჩვენ ხელისუფლება რას გააკეთებს. აღლუმი იქნება ვთქვა და აღლუმიზე შეიძლება ტელევიზორში უყუროთ, შეიძლება რუსთავაზე გავერგა, მაგრამ რამდენი პროცენტი ადამიანისა იღებს ამაში მონაწილეობას. ელემენტარულად იმისათვის, რომ ყველა ადამიანმა რაიმენაირად აღნიშნოს, რომ მისთვის მნიშვნელოვანი არის ეს 26 მაისი, რომელიც არის ცენტრალური დღესასწაული, მე ვფიქრობ, საქართველოში. ძალიან კარგი იქნება, რომ რაღაცნაირად ამა ყველა ადამიანი რაღაცა ატოვოს. შეიძლება ეს იყოს ყვავილიც, თქვათ, რაღაცა დღესასწაულზე, ხო? ამ შემთხვევაში ძველი პირველი რესპუბლიკის დროშის ფერები, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში და 90-იანი წლების განმავლობაში მოგახსენებ, ასევე ჩვენი სახელმწიფო დროშა იყო. ლაშა ბაქრაძის აზრით, კარგი იქნება თუ ინიციატივას სკოლის მოსწავლეებით შეუერთდებიან. მამის იდეა უკვე აიტაცა 4 წლის დანიელმა. ყველა უნდა გავაკეთო. თუ ჩვენთვის მართლა მნიშვნელოვანია, რომ დამოუკიდებლობის დღე არის რაღაცა ფასეულობას ატარებს. აი მსგავსი რაღაცა ნიშნებით ეს აღნიშნოთ, რომელიც ყველას ექნება და ამითი იქნება მართლა საერთო სახალხო დღესასწაულის რაღაცა გრძნობა, ერთობის რაღაცა გარკვეული სიმბოლოს გარშემო. ისტორიკოსის იდეა მოეწონა რუსთაველზე მოსეირნე თითქმის ყველა მოქალაქეს, რომელმაც სიმბოლოს შესახებ პირველად დღეს ჩვენგან გაიგო. კოკარდების ნიმუშები მხოლოდ ლიტერატურის მუზეუმშია. იდეის ავტორი ამ სიმბოლოს კომერციულ დატვირთვას არ აძლევს. ამბობს, რომ მისი გაკეთება შინდისფერი, თეთრი და შავი ფერის ფურცლითაც მარტივად არის შესაძლებელი. კარგი ინიციატივაა და კარგი იქნება, თუ ბევრი ხალხი გაიკეთებს ამ გულსაბნევს ქვალინდელ დღეს. ძველი საქართველოს დროშა საქართველოს დამოუკიდებლობასთან არის დაკავშირებული, 26 მაისი არის. რავი, მე მომწონს, არ არის ცუდი იდეა და მე მგონი ბევრ ადამიანს ისტორიას გაახსენებს დამოუკიდებლობის არს მნიშვნელობას. ვისაც მოწონს და რაღაც თუ გაერთიანდება ხალხი, კარგი იქნება ჩემი აზრით, ეს ვფიქრობ. შენ გაიკეთებდი ესე? თუ მოსახლეობა აყვებოდა იდეაში, რა თქმა უნდა. სიმბოლოების ტარების ტრადიცია არაერთ ქვეყანაში არსებობს. მსოფლიოსთვის განსაკუთრებით ცნობილია ამერიკასა და ბრიტანეთში თითქმის 100 წლის წინ დანერგილი წითელი ყაყაჩოები, რაც თავდაპირველად პირველი მსოფლიო ომის და შემდეგ უკვე არაერთ კონფლიქტში დაღუპულთა ხსოვნის სიმბოლო გახდა. ტრადიცია საქართველოში 5 წლის წინ შემოვიდა. წითელი ყაყაჩოებით ქართველები პატივს 2008 წლის რუსული ოკუპაციის დროს დაღუპული გმირების ხსოვნას მიაგებენ.